საკონსტიტუციო სასამართლოში პროცესის მსვლელობას აქტიურად ვადევნებ თვალს და ვფიქრობ, რომ მოსამართლე ურთმელძის არასამართლიანი გადაწყვეტილება უახლოეს მომავალში მიიღებს პასუხს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების სახით. Იმიტომ რომ დღეს უკვე პარლამენტის მიერ მოწვეულმა ექსპერტმა შეაფასა ურთმელძის მოქმედება როგორც შეცდომა, მაგრამ ის ვერ აკონკრეტებს თუ რა შეცდომას აქვს ადგილი. Მე ვფიქრობ, რომ უახლოეს მომავალში გაირკვევა ეს თემა და ეს პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს რუსთავიორის მიმდებარე ტერიტორიაზე, სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებამდე შეჩერდება ალბათ ეს პროტესტი. მაგრამ პარალელურად საქართველოში ძალიან ბევრი სხვა პროცესი არის მიბმული ამ თემაზე, მაგალითად სამი მოქალაქის დაკავება ქალაქ ქუთაისში, დეისაძის, გაბუნიას და მესამე მათი მეგობრის, რომელიც აგრეთვე ჩვენ ვფიქრობთ, რომ არასამართლიანი გადაწყვეტილება სასამართლოსი. Ანუ დინამიკაში ჩვენ ვხედავთ უსერიოზულეს პრობლემას სასამართლოს სისტემაში და არაკანონიერ გადაწყვეტილებებს, რაც ძალიან დიდ საშიშროებას წარმოადგენს საქართველოში სახელმწიფო ინსტიტუტების ჩამოშლის კუთხით, თვალსაზრისით.